ალაში რა უკლება გაქვთ რო ჯერ მიიღებთ ჩვენი ინფორმაცია არა ჩემი გოგო მოაშორე ჩვენი ინფორმაცია აგიტაციას უტარებთ ბავშვებს წინა საარჩევნოდ რა არის რომ გეგი შენგელიას დაიდან მოვიდ გეგი შენგელიას მისცემ ხმა მათემ შობლებმა ეხლა მე თუ კი ბატონო თუ ესმე თქვენ თუ ესმე თქვენ და არა და იცით რას გიზამთ იცით რას გი რა თორიებმა და იმებმა გითხრეს? პასუხი გაგვეცეს ჩვენ ან დაგვიდასტურეთ ან უარყავით. ეხლა აქედან მომშორდით. რა ხდება? მე ეხლა აქედან მომშორდით. ბავშვებთან აგიტაციას ატარებო შენგელიას. საერთოდ ვახსენე, ეხლა ამას გამაკითხდება. კაი, კაი. მოუსვი აქედან? კარგი, კარგი, კარგი. პასუხს ახსენ. არ არაფერს ხომ რა? რატო კარგი ხართ, ქალბატონო? წადრიშები. კარგი, თარა სულ მიდა.